Штатებში გამართული მარათონიდან დაჭრილი სამხედროები სამშობლოში დაბრუნდნენ. Მათ სოციალურ საკითხთა და ფსიქოლოგიური მხარდაჭერის დეპარტამენტის უფროსი ბუბა ლომუაშვილი დახვდა და ყოველწლიურ მარათონში წარმატებით ასპარეზობა მიულოცა. ვაშინგტონში არლინგტონის ომის მემორიალის ტერიტორიაზე გამართულ მარათონში ფინიშის ხაზი ქართველი მონაწილეებიდან პირველმა უმცროსმა სერჟანტმა ალექსანდრე შამუგიამ გადაკვეთა. 42 კილომეტრიანი დისტანცია მან 3 საათსა და 26 წუთში დაფარა. კაპრალმა ლევან წერეთელმა კი 42 კილომეტრის გარბენა 4 საათსა და 27 წუთში შეძლო. ეს არის პირველი შეხვედრა ჩემი ამ ბიჭებთან და ძალიან ამაყივა რომ პირველი შეხვედრის დროს ასეთ საოცარი შედეგით შემხვდნენ და იმედი მაქვს რომ მომავალშიც განაგრძობენ მსგავსი პოზიტიური და ხელშესახები უშუალოდ შედეგების დადებას. ჩვენ ყველანაირად გვერდით დაუდგებით თავის თავად. ჩვენთვის ძალიან დიდი მოტივაცია იყო პირველ რიგში რომ მივიღეთ მონაწილეობა, რომ მოგვიწვიეს. Მივიღეთ მონაწილეობა სხვა ქვეყნის დაჭრილ დაშავებულ სამსახურებთან ერთად. Შესაბამისად, შევეცადეთ მაქსიმალურ შედეგის დადებას, რაც ჩვენი შესაძლებლობიდან, დაჯამთობის გუმარებიდან იყო შესაძლებელი. Ნორმალურ შედეგს დავდეთ, ყველანი ყაყოფილი ვართ.